3 კილო და 800 გრამი არის იმის გარეშე. ჭიდის გარეშე. ჭიდი მოყვება ორი, მოდი ხომ ჭიდებს გაჩვენებთ. ანუ აი ესეთი მჭიდები მოყვება. აი აწერია კიდევაც 308 ვინჩესტერო. ტყვები რაც იდება. რეზინები უკეთია. ეს გონი მე პატრონის დაყენებული არ ვიცი. მაგრამ კაი ყოჩაღი მჭიდებია. ამ ჭიდში არა ჩანს რამდენი დარჩა. ამ ჭიდში რო ალაგებთ ტყვიებს ხედავთ. მოდი პატარა მჭიდი გაუკეთოთ. ეხლა წარმოიდგინეთ. ამაში 25 მიდის, ამაში 10. 25-ს რო ამაში ჩადეთ და გაუკეთეთ, მოდი ამასაც გაუკეთებ ჯერ უბრალოდ ვიზუალურად ვნახოთ დიდი მჭიდით როგორ გამოიყურება რა თვითონ იარაღი. აი ესეთი რაღაცაა. ნუ ფლომხვი და რაღაცა არაბუნებრივი არ არის რა, შეხედეთ. თოვლის ფონზე მინდა დაინახოთ რა, ჩემ ფონზე რო ვარ ისე კარგად არ არის.